ჩვენი გადაცემის სტუმარი არის კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა მელია. Nica, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. Nica, 5 დღე არის მართლა ზარჩენილი ამ ძალიან მნიშვნელოვან დღემდე, როდესაც რეალურად უნდა ვნახოთ ცვლილებები იმისათვის, რომ ქვეყანამ არ გადაუხვიოს იმ არჩეულ კურსს, რომელიც არ არის მართლაც ჩვენი, ან ჩვენი უფროსი თაობის თუ მომავალი თაობის არჩევანი. Ეს იყო ისტორიულად ყოველთვის საქართველოს არჩევანი და საქართველოს სურს, რომ დაუბრუნდეს თავის ადგილს ევროპულ ოჯახს. Როგორ მივდივართ არჩევნებამდე, როგორ შეაფასებთ ამ განვლილ დღეებს და უკვე დარჩენილ 5 დღეს? Მადლობა, მადლობა, მოგესალმებით, ნინო, მოგესალმებით ზუგდიდიდან, სამეგრელო და მოგესალმებით თქვენს მაყურებლებს. დიახაც დადგა დრო უკვე, სულ რამდენიმე დღე გვაშორებს, დადგა დრო, როდესაც არა მხოლოდ ჩვენი პოლიტიკური მიზანი უნდა აღსრულდეს და შევასრულოთ და ამიტომ წავიდეთ არჩევნებზე, არამედ მორალური ჩვენი ვალი მოვიხადოთ. დიახაც მორალური ვალდებულებაა ჩვენი ყველასი, მივიდეთ არჩევნებზე და ამ ქვეყანას და სახელმწიფოს ისტორიული გამარჯვება მოუტანოთ. დიახაც გამარჯვებას მოუტანოთ არა რომელიმე ცალკე აღებულ სუბიექტს, მათ შორის თუნდაც კოალიცია ცვლილებისთვის 4 ნომერს, და ძალიან გამიხარდება, რაც შეიძლება ბევრი და ბევრი მხარდაჭერი ყავდეს კოალიცია ცვლილებისთვის 4 ნომერს, მაგრამ ეს გამარჯვება ეკუთვნის, რომელიც გარდაუვალია ქართულ სახელმწიფოს. ქართულ სახელმწიფოს ასეთი შანსი, რომ მოჯადოებული წრე გაერღვიოს, არ ჰქონია უკანასკნელი 32 წლის განმავლობაში. არ ჰქონია უბრალოდ. პირველად მოგვეცა ამისი შესაძლებლობა ბევრი ფაქტორის გამო. Ბევრი ფაქტორის გამო და არა მხოლოდ იმიტომ, რომ იქ ხელისუფლება არის უკვე ისეთი, როგორიც არის და პრაქტიკულად აღარ წარმოადგენს არანაირად ხალხს, არამედ სოფლიოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები, ძვრები გეოპოლიტიკური აჩენს ამ უნიკალურ შანსს და ამ შანსს სჭირდება რეალიზება. და იმისათვის, რომ შანსი იყოს გამოყენებული, რა არის საჭირო? ნინო, გადაჭარბების გარეშე ძვირფასო მაყურებლობა, ყველანი უნდა მივიდეთ არჩევნებზე, ყველანი. Და დიდი სხვაობით გამარჯვება არის გარდაუვალი. Ჩვენ დავინახეთ რა ხდება მოლდოვაში, ხო? კიდევ ერთხელ დავწუნდით, თვითონ ხმას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. აქ ჩვენ არ ვიბრძვით მხოლოდ გამარჯვებისთვის, ჩვენ ვიბრძვით დიდი სხვაობით გამარჯვებისთვის. Და ეს დილემა, ცრუ დილემა, რომლის წინაშეც დააყენა ამ ხელისუფლებამ ქართველი ხალხი, აი მომავალი თუ წარსული, მომავალი თუ აწყო, რომელთა თავიანთი გაგებით აწყო, რომელიც ჩვენთვის წარსულია, ხო, ქართული ეს უცნობის ხელისუფლება. ეს არის დილემა, რომელიც დიდი სიმტკიცით, რიცხოვნებით უნდა იქნეს პასუხგაცემული. აქ მე პირადად უამრავ მეგობრებთან ერთად, თანამებრძოლებთან ერთად, აი ათობით ათას და ასობით ათას კოალიცია ცვლილებების 4 ნომრის ამოჩევებთან ერთად არ ვიბრძვით მხოლოდ რაღაცა მათემატიკურად გამარჯვებისთვის, რომ რაღაცა 4%-ით ვაჯობოთ, 3% ნახევით ვაჯობოთ, არა, დიდი სხვაობით გამარჯვებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. Ჩვენ ვერთიანდებით და გავერთიანდით არა მხოლოდ უბრალოდ ოცნება გვაქვს და ამიტომ ერთად, ჩვენ მიზნის გარშემო გავერთიანდით. Ჩვენ სურვილი კი არ გვაქვს ვიყოთ ევროკავშირის წევრი, მდიდარი სახელმწიფო რამდენიმე წელიწადში და ყველაზე გვიან 2030 წელს საქართველოს პასპორტთან ერთად, საქართველოს მოქალაქეს ჰქონდეს ევროკავშირის პასპორტთან. Არა, ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ასე გვინდა. დიახაც ქართველებმა მივიღეთ, საქართველოს მოქალაქეებმა გადაწყვეტილება, რომ გვინდა ვიყოთ მდიდარი სახელმწიფო, გვინდა ვიყოთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. განვითარებულ სახელმწიფოთა შორის დიახაც თავის დროზე მოგვიანებით ყველაზე განვითარებული სახელმწიფოს. ეს გადაწყვეტილება მივიღეთ. ამ გადაწყვეტილებას წინ ვერ დაუდგება ვერავინ, ვიღაცა არის. ნიკა, უნდა გკითხო. პლედებით, ზურგი, პლედებით. აი, ესეც მინდოდა რომ შევაფასოთ, ნიკა. აუცილებლად უნდა შევაფასოთ ეს კადრები. შეიარაღებულები 3 დიახაც 3000 და 2500 ლარი რო აქვს, ნინო. ვიღაცა სადღაცა მერიაში საჯარო მოხელეს ხელფასი და ისიც კი ჩვენსავით ფიქრობს და მომავალი ევროპაში აქვს დანახული, მაგრამ ჯანდაბას ფიქრობს იმ მომავლისა, კაცო, ალბათ თუ გიან, ალბათ ოდესღაც იქნება, მაგრამ ეს 2500 ლარი არ დავკარგო, აყლავ და ყველაფერზე მიდის და ყველაფერზე თანხდება ქართულ ოცნებას და უწევს ითამაშოს ცუდი მოქალაქის ასე ვთქვათ როლი.
ასეთი ადამიანები ვერ გადაწყვეტენ. ნიკა, რაზე მიუთითებს აი ეს ფაქტი? შინ რა ჩვენ ვიხილეთ ეს კადრები და ჩვენი კორესპონდენტი დღეს ასევე შეეცადა გაერკვია თუ როგორ აღმოჩნდნენ ეს ადამიანები ამ კონკრეტულ ადგილზე და ირკვევა რომ შენობა სად ძალიან ბევრი ოფისია კვირას დაკეტილია და იქ ვერავინ ვერ შევიდოდა. ანუ ესეც გარკვეულწილად მიუთითებს რომ ეს იყო შეგნებულად წინასწარ დაგეგმილი პროვოკაციის მცდელობა, თუმცა ეს არ გამოუვიდა და იქ ამ კადრებში ჩანს როგორ ცდილობს ყველა სახე დამალოს და როცა კარგ საქმეს აკეთებენ, ალბათ სახეს არ მალავენ. ალბათ თვითონაც ალბათ არ სურდათ რომ გასაჯაროებული. არა და ძალიან უხერხულია იქ ეხა თქვენ იცით რომ მე ვიყავი თაწმინდის რაიონის გამგებელი 2013-2014 წლებში და ჩემს შემდეგ ვინც იყო თაწმინდის გამგებელი ქართული ოცნების ხრიდან სამწუხაროდ ეხა არსი მე წავიკითხე ინფორმაციას გავეცანი მაგ ზუგდიდშია სამეგრელოში რომ მისი შვილიც მონაწილეობდა. Ну აი უხერხული რატო აყენებენ ამ ხალხს, ამ ბიჭებს, ამ გოგოებს ასეთ გომარეობაში, აი თბილისელებს, ზუგდიდელებს, ხუთა რატო აყენებენ ხალხო? რატო ძვირფასო მეგობრებო, ბავშვებო, ახალგაზრდებო, დედებო, მამო, წანუ ეს სახელმწიფო თქვენ გეკუთვნით. ხელისუფალს კი არ ეკუთვნის არც ეს ხალხო. თქვენ გეკუთვნით, თქვენით არ უნდა მანიპულირებდნენ. სადღაცა პლედი არ უნდა შემოგახვიონ და ლაზერი ხელში არ უნდა დაგაკავონ, იმიტომ რომ მამას აქვს 4000 ლარი ხელფასზე და დამოკიდებულია ივანიშვილის ხელისუფლებაზე. და რა ახლა ეს სიამოვნებო და ახლა თქვენს ნათესავებს, თქვენს მეგობრებს, თქვენს მეზობლებს, თქვენს თანაკლასელებს, არ ვიცი, თქვენ შეყვარებულს, მის მშობლებს, არ ვიცი, ეს სიამოვნებო და რაღაცას აკეთებთ, ისეთ რაღაცას აკეთებთ, რომელსაც თქვენ თვითონაც თვალს ვერ უსწორებთ და გრცხვენდიათ. Da, თქვენ რომ ვიყოთ დამოუკიდებლები, ამისთვის ვიბრძვით ჩვენს. Თქვენ რომ დამოუკიდებლები იყოთ, თქვენ ხო იქ არ დასხდებოდით, თქვენ ხო ამას არ გააკეთებდით. Თუ გააკეთებდით, აი ეს რწმენა გექნებოდათ და არ დაიფარებდით ამ პლეც ხო თავზე. ამიტომ 26 ოქტომბერს ამიტომაც უნდა მივიდეთ არჩევნებზე, რომ არავინ არ ჩააყენოს უხერხულ მდგომარეობაში. არავის აღარ უნდა კონდეს უფლება ამ ქვეყანაში თავს მოახვიოს საკუთარი ინტერესი ვიწრო. Tels მოსახლეობა არ უნდა ჩათვალოს რომ ახან ესეთხე მოვიდა ხელისუფლებაში სულ უნდა იყოს ვერ ეყოლება ამ ქვეყანას კომუნისტური პარტია 2 მოვიდა და აღარასოდეს არ წავიდა ასეთი მოცემულობა ამ ქვეყანაში ვეღარ განმეორდება იყო ის 70 წელიწადი ახლა ამ კაცს აქვს 12 წელიწადი ხელისუფლებაში და უნდა კიდე და ვერ დარჩება ვერა კიდევ გავიმეორებ მეფეს ვერ ეყოლება ამ ქვეყანაში მოვიდა და აღარ წავიდა არა ხახდო არ გვინდა ქართველ ხალხს ქართული ოცნების ამორჩევლებს ვინც შემორჩა გააზრებულს განსაკუთრებით ბათაც მიმართავდით თქვენ ისეთეთ ხო დანამდვილებით იცით თქვენი სოციალური წრის მაგალითზე თქვენი სამეზობლოს მაგალითზე თქვენი სანათესაოს მაგალითზე თქვენი სამეგობროს მაგალითზე თქვენი ყოფილი ამორჩევლების მაგალითზე ხო იცით რამდენი ამორჩეველი დაკარგეთ და თქვენი შინაურიც აღარ გიჭერთ ხარს აქ აღარ არის იმან წააგოს და ამან მოიგოს. აქ აღარ არის კოალიცია ცნობებს ეს 4 ნომერმა სხვა ოპოზიციო კოალიციო ჯგუფთან ერთად გაიმარჯოს და ამასთან ცვლილებები უნდა ამ ხალხს გაიგეთ. ცვლილებები უნდა ამ მორებიდან არის ამოსასვლელი. ეს ჭაობი არის დასაშრობი. შეუძლებელია 12 წლის განმავლობაში ერთი და იგივე გუნდი იყოს ხელისუფლებაში. სულ ყველაზე ღვთისმიერი ხალხი იყოს იქ თავმოყრილი და 12 წლის განმავლობაში პროგრესმა იქ თავი იჩინოს. არასებოს პროგრესი გვტება 12 წლის განმავლობაში ერთი და იგივე აი პური საცხობი რო ავიღოთ და დანადგარი რო არ შეიცვალოს 12 წლის განმავლობაში პური საცხობში პური ვეღარ გამოცხება იმ საცხობში და თქვენ წარმოიდგინეთ რა ხდება სახელმწიფო შემთხვევაში ამიტომ ცვლილებები გვინდა თანაც ცვლილებები რომელიც გულისხმობს ღია უკვე გამოღებულ ევროპის კარში შესვლას სადაც არ მიდის ის ადამიანი იმიტომ რომ საჭესთან აღმოჩნდა ბედის უკუღმართობით ივანიშვილი ამ სახელმწიფოს აბსოლუტურად დაუმსახურებლად და ყველას გვინდა მთელი წარმოიდგინეთ აი მატარებლის შემადგენლობა არ ვიცი ამათ ასობით ათასი ადამიანის სახით ქართველები საქართველოს მოქალაქეები ვართ მზადრო შევიდეთ ღია კარში გავხდეთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო მესაჭი არის ამ წუთის გომარეობით დაუმსახურებლად ეს რა ქვია ივანიშვილი და მუხრუჭიდან ფეხს არ იღებს რო იქ შევიდეთ, იქ შესვლა ნიშნავს მშვიდობას, იქ შესვლა ნიშნავს კოლექტიურ უსაფრთხოებას, იქ შესვლა ნიშნავს ბედნიერებას, მდიდარ სახელმწიფოს, მაღალ პენსიას, მაღალ ევროპული განათლების ხარისხს ქვეყანაში, სოციალურ გარანტიებს, ადამიანს არ ეშინია ცხოვრების და სიცოცხლის, არც გარდაცვალების, რამდენი ქართველი ცხოვრობს, რომელიც წვალობს მიმდიციერად
რომ ოჯახი გამოკვებოს, მაგრამ არანაკლებ იმაზე დარდოს და იმაზე ნერვიულობს, რამე რომ დაემართოს, მიწას როგორ დააყრის საკუთარი ოჯახი წევრი და დაკრძალავენ თუ ვერ და აი ეს ფიქრები აქვს ცოცხალ ქართველებს, ბევრს აშლილი. Imaze care picrops, sata uides, da, bate bizmul, cortezi, racha i tsuas, rogori siamonos, meugle rogori siamonos, șuili rogori siamonos, sata sa suim bat gaus, imaze picrops, beuri, rame rodaie martos, ojahi, cevreb, ardaat, ospirtat, da, am proces miliarderi, adamian ide, gupi de clani, da, cinis, cu el asta le bizga malubași, dide debien, dide debien, da, harib debien, da, harib debien, musahleuba, sakartus, ara, am usamartobas, da, esme, va, nio, certili, როგორ, ყველანი, სამეგრელოში ვარ უკვე ძალიან ინტენსიურად ერთი თვის განმავლობაში. Განწყობა არის რეგიონებში, აი თქვენ დამიხართ კოალიციის პარტნიორები რეგიონებში. Ზუგდიდში. Zugdidis raionში, სოფელ ინგირში, გვექნება დასკვნითი კამპანიური შეხვედრა სოფელ ინგირში, იქ არის აეროპორტი დაუსრულებელი, ძალიან დიდი ტერიტორია და იქ ვიკრებებით სამეგრელოს კოალიციის წევრებს ამორჩეველთა ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანების. Აი, მაყურებლებს გასაგონათ მინდა თქვა, ალბათ ბევრ მათგანს მოეწონა კოალიციის წევრებს 4 ნომრის საარჩევნო კამპანიური შეხვედრა რუსთავში, სადაც თამოყრილი იყო სხვადასხვა ჩვენი გუნდების წარმომადგენლების სხვადასხვა რეგიონიდან და მართა წარმატებით ჩაიარა იმ შეხვედრამ და მეც და ძალიან ბევრი ადამიანი ყვაყოფილიყო ბევრი მიზეზის გამო. Მაგრამ აი ეს სამეგრელოში იქნება კიდევ უფრო ხალხმრავალი, კიდევ უფრო მასშტაბური და კიდევ უფრო საინტერესო, მაგრამ ამჯერად მხოლოდ სამეგრელოს ჩვენი გუნდის ოჯახის წევრები ამორჩეულები, პოტენციური ამორჩეულები. Ნიკა, რო შევაფასოთ ხალხის განწყობა. Da, აი ამ ადამიანებს რა აერთიანებს? Ის რა თქვი ზემოთ, აერთიანებს სურვილი რომ იყვნენ ერთად მშვიდობიან ლაღ სახელმწიფოში მოქალაქეები. Რაც შეეხება დამოკიდებულებას. Ინ აეროპორტში კამპანიურ შეხვედრაზე, რომელიც დაუსრულებელია, დაკონსერვებულია ეს აეროპორტი, რამდენიმე წელიწადში სამეგრელოდან იმ ინგირიდანაც განხორციელდეს, რა ვიცი, ასობით და რატო ათასობით რეისი არა ევროპის წამყვან სახელმწიფოებში. Ნიკა, რეგიონებში მაინც ცოტა უჭირთ ხოლმე ღიად საუბარი თავიანთ განწყობებზე, რომ არიან თუ არა, თქვათ, ხელისუფლებით უკმაყოფილო დედაქალაქებში, დედაქალაქში და სხვა დიდ ქალაქში ასევე შეცვლილი არის ეს განწყობა და ხალხი ღიად საუბრობს ამაზე, რომ აუცილებელია ცვლილება და როგორც თქვენ ახსენეთ, რაც არ უნდა კარგი იყოს ხელისუფლება, უსასრულოდ შეუძლებელი არის ისინი იყვნენ ხელისუფლებაში, ვინაიდან თვითონ ქვეყანა და საზოგადოება ითხოვს სიახლეს და ცვლილებას. მაგრამ რეგიონებში მაინც მეტნაკლებად აი ესეთი ცვლილებები სკენ ღიაც ვერ საუბრობენ, მათი სურვილები. მაგრამ არის ეს გარდატეხა შეტანილი? Იმიტომ რომ მან ერთადერთი საშემოსავლო წყარო მაინც არის ის, რომ არიან დასაქმებული საჯარო უწყებებში და აი რამდენად არის ღია და მზად საზოგადოება რეგიონებში, რომ ცვლილებას დაუჭიროს მხარი. კი, მადლობა, გავიგე შეკითხვა. Მე ვფიქრობ, აი ძალიან საინტერესო და თუ შესაძლებლობა გეხება თქვენს მიადენეთ თვალყური 23 ოქტომბერს საღამოს 7 საათიდან ჩვენ ვიკრიბებით ზუგდიდში და მხოლოდ სამეგრელოს წარმომადგენლები ვიქნებით. აი, მე მგონი იმ შეხვედრაზე პასუხი გაეცემა უამრავ კითხვას, მათ შორის თქვენ კითხვას. ყველაფერს აქვს საზღვარი. Მე შემიძლია თამამად თქვა, 23 ოქტომბერს ჩვენ შევიკრიბებით სამეგრელოში იმდენი, რამდენიც აქ მინიმუმ 12 წელიწადია სამეგრელოში მსგავსი თაყვილობა არ ყოფილა. არ ყოფილა. არ ყოფილა. Da, ეს გასცემს ჩემი აზრით ძალიან კაფიოთ ალბათ თქვენს კითხვაზე პასუხს. Რა თქმა უნდა, რეგიონებში, რაიონებში, ქალაქებში, დასავლეთ, აღმოსავლეთ, სამხრეთ საქართველოს რაიონებში, დაბებში, სადაც რაც უფრო პატარა არის ქალაქი და მცირე არის, იქ უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს ხელისუფლებას ზეწოლის მექანიზმები გამოიყენოს, მაგრამ ამასაც ყავლი გაუვიდა. თუმცა, სიმართლე უნდა ვთქვათ, რაც არ უნდა ფეხზედ გარიყო სამეგრელო, რაც არ უნდა ფეხზედ გარიყო იმერეთი, აჭარა, სამცხე-ჯავახეთი, კახეთი, გურია, აი ყველა რეგიონი, ხო? აბსოლუტო შიდა ქართლი, ქვემო ქართლი, თბილისი რომ არ ყოფილიყო ისეთი ოპოზიციური. თბილისი, იმიტომ რომ მილიონ ნახევრიანი ქალაქია, როგორიც არის.
ძალის ხმევა, დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში, მაცხოვრებელი ქართველებისა და საქართველოს მოქალაქეებისა და ზედ დამატებული კიდე უამრავი ემიგრანტისა იქნებოდა ამაო. Amau იქნებოდა. Დღეს თბილისი არის როგორც არასოდეს ისეთი ოპოზიციური. Აი კი პირდაპირ გეუბნებით როგორც 2012 წლის 1 ოქტომბერს ნუ ხა თბილისში გავიბოდეთ, გავიზარდეთ, ხო? გვახსოვს. თბილისმა მაშინ გადაწყვიტა, რომ არ უნდოდა მაშინდელი ხელისუფლება. Ახლა ამ გადასახედიდან სწორი გადაწყვეტილება მიიღო, ოცნების ასაკეთ არ მიიღო, რა ამის ეს სხვა საკითხია. Მაგრამ 70% ადგადა ცვლილებებს მიცა ხმა, ხო? Კაცილებით დიდი მხარდაჭერა იქნება წელს ოპოზიციას ვიდრე მაშინ. Იმიტომ რომ თბილისმა ასე გადაწყვიტა. Ასე გადაწყვიტა საქართველომ, ასე გადაწყვიტა სამეგრელომ, რასაც ვნახავთ 23 ოქტომბერს საღამოს 7 საათიდან ზუგდიდში. Კოალიცია ცვლილებებისთვის კამპანიურ შეხვედრაზე. Ამ ძალას, მართალ ძალას, ხალხის ძალას, რომლებიც მხოლოდ ბიულეტენით შეიარაღებული გაძლიერებულები ვართ, ახლა და 26 ოქტომბერს ფიქრობთ რომ ეს ბიულეტენი იმდენად ძირფასია ვიდრე მართლაც კალაძეს არ ვიცი იქ მილიონახევრად შეფასებული ერთი ავტოსატას ფოტო საშუალება მართლაც ასე ფიქრობთ არავის შემოძირფასებო არავის არ გადასცეთ პირადობის მოწმობები გაუვრცელდით თქვენს პირადობის მოწმობებს ვინაიდან თქვენი პირადობის მოწმობაზე დადირობა იმიტომ არის გამოცხადებული რომ იმ ერთხმას იმაზე დიდი ფასი აქვს ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ Materialuri sahita, viehat, tu hirs, hirs, armici, ormus da, atietasi, da, asietasi, dara, urasi, da, samasi, lari. Ert hamas, da, ert, pierdobis motobas, ratos das deus, hemeri, ratos das deus, armici, gamgebeli, ministris modgile, icijan, radgomarova, šemara, arušveli, hamas. Nika, kada utvete lamom čevelzec, mi? Kamo ricule, kavarija, mi videt, kada utvete lamom čevelzec, mi? Ai, es kadre, mi tu da, tračujem, gušin, vihileti, marši, spadinovrat, pledebirom, koda tavzec, amokurule. Ase, be, beuri, ganshadeba, bolup, erioči, da, kmedebe, bide, nabidje, bise, vheli, suple, bise, hrida. Aris tu ara, imis, sapudzueli, ro, istored, sori, gada, tvetele, ba, mi იყოს იმ გადაუწყვეტელმა ამომრჩეველმა რომლის პროცენტიც არ იყო დაბალი ნამდვილად. Იცით რა არის? Მადლობა ამ შეგვიწესოს. Მე ბელ კამპანიაში მიმიღე აქტიური მონაწილეობა 2024 წლის საარჩევნო კამპანიის ფარგლებში. Რამდენი შეხვედრაც მქონია, მაგალითად 2020-2021 წლის ორ კამპანიას თვალყურს დავაჯამოთ ერთად, იმაზე გაცილებით მეტი შეხვედრა მქონდა პირადად მე. Პირადად მე დარწმუნებული ვარ, გამარჯობა არის გარდაუვალი. ეჭვი არ მეპარა, დამაჯერებელი, აი დამაჯერებელი გამარჯობა არის გარდაუვალი. Არი არსებებს გადაუწყვეტელი ამორჩეველი. Ის რომ კვლევარს არ ეუბნება გამოკითხული ადამიანი დღეს ვისაძლევს ხმას და უარს ამბობს პასუხზე, ან მიჭირს პასუხის გაცემაო მსგავს კითხვაზე, ასეთი პასუხი აქვს გაცემული, არ ნიშნავს ის ადამიანი არ მიდის არჩევნებზე. Ის ადამიანი არჩევნებზე მიდის, მეცაც ვიტყვი. Ბევრი ისეთი ადამიანი, ერთი მესამედი ქართულ ოცნებას დღეს რომ გონია, რომ მათი ამორჩეველია, ერთი მესამედი ამორჩეველი, ვითომ მისი ამორჩეველი დაუჭერს ხალხს ოპოზიციას კი არა, ცვლილებებს დაუჭერს, განვითარებას დაუჭერს, მომავალს დაუჭერს, არა დაპირისპირებას, არამედ გაერთიანებას, არა შულს, არამედ სიყვარულს დაუჭერს ხარ დაიღალა ქვეყანაში შეგვიძლია ვიცხოვროთ ლაღად. Არ შეიძლება ხელოვნურად ტექტონიკური ძვრები მოქმედებაში მოდიოდეს ხოდ, იმიტომ რომ არ ვიცი, ღარიბაშვილი ხან პრემიერ-მინისტრი იყო და სამსახში იზდეს. სამწეწაში ისე მე პრემიერ-მინისტრად დააბრუნონ, მერე თადოს მინისტრად დააბრუნონ, მერე არ შეიძლება რომ ამ თამას გამთავებელ დაცემას უყურებდეთ წლების განმავლობაში და ნუ განსაკუთრებით ოდესაც და ცივილიზაციური არჩევანის გაკეთება გვიწევს. Მადლობა ღმერთს, ამას მოვესწარით ჩვენი თაობები, სადაც ნება არის უბრალოდ გამოსახატი. ხმა დასაცავი იქნება და ხმა დავიცავთ. Მაგრამ ხმებს დაიცავს და ხმის დაცვის საუკეთესო მექანიზმი არის ძალიან მაღალი გამოცხადება საარჩევნო უბნებზე. 2021 წელს რა არ გააკეთა ქართულმა ოცნებამ, რა არ იკადრა, ხო 150000 ხმაზე მეტი ვერ აიღო. Mașii, როდესაც სპეციფიკა იყო სხვა და ყველა სოფლის თავის მაჟორიტარი ყავდა. Წარმოიდგინე, დაახლოებით 650 მაჟორიტარული ოლქი იყო. ხო წარმოიდგინე, სპეციფიკა ძალიან რთული. 850000 და პლუს მაშინ არ იყო ნიღაბ ჩამოხსნილი, ეს ხედავ თავარი. მთელი ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი ხარც უჭერდა ბიძინა ივანიშვილს, ეს არის სიმართლე. 2021 წელს ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირის ყველა წამყვანი სახელმწიფო ბიძინა ივანიშვილს უჭერდა ხარც 100%.
Da, cartofa, didi, natilit, suce, da, hans, pe cine ați mai nișus, vidre, ahla. Miuhe, da, va trebui la prisar. Vas, ormuz, da, atia, ta, zgmaze, beti, vera, ives. Iz vas, ormuz, da, atia, ta, zgma, romc, a igo, zara, perșiar, didi, schaubit, agem, smajic. Kargi, hahno, garda uvali, iar i gamar džuba. Uvralot, kvelani, movem zadot, od da existris, kvelam še mu udzaho, čuen, čuen, znate sa uvebs, da u rekot, tfiliši, cvorot, kvazor, zali, zugdi, či, da u rekot, kit hot, hodac mu ne buli, jaro, midis. Misi mezobeli, midis, da u rekos, moji kit hos, tu zugdi, či, jari, čacarili, magram, tfiliši, cvorot, ozda hutši, a u cireba, cagamo, šamo uvides, zugdi, či, da pirikit, tu kutajši, cvorot, magram, tfiliši, jari, registrere buli, da brundes, tfiliši, da pirikit, a jesu da uvaka. Nika, emigranti da registrebuli, ai bolo orkuirashi, 7 oktobris chatri, titkmis 30000-it gaizarda mati ritsqi, tsarmoudgeneli mobilizeba akt, tan aktiuroben sul socialur kselshi ertmanets ekhmarebian, finansurad ikneba, darchenit ikneba, transportirebit ikneba da albat ესეც იყო მიზეზი, რის გამოც გარკვეული ბარიერების გადალახვა უწევდათ მათ, ვინაიდან თითქმის უმრავლესობა არის ოპოზიციურად განწყობილი ამ ემიგრანტების, მაგრამ ძალიან იაქტიურია. Წარმოუდგენელი მობილიზება და ადეკვატური არის ეს მობილიზება და ამიტომაც არა წარმოუდგენელი, იმიტომ წარმოუდგენელი შანსი გაუჩნდა სახელმწიფოს. Mă vicino, mă vici, ho, uamravi, adamiani, maciori, zugdideli, ar da gimalot, ra, akvar, uke, ორი კვირა და გემზადებით 23 ოქტომბრის შეხვედრაზე, რომელიც არ იქნება ჩვეულებრივი რიგითი შეხვედრა. Ეს იქნება ყველაზე ხამხრავალი შეხვედრა, რომელიც სამგეოში ბოლო 12 წლის განმავლობაში არ ჩატარებულა, ხო? Მე ვიცნობ ძალიან ბევრ ზუგდიდელს, რომელსაც ბილეთი მატარების ნაკიდი აქვს უკვე 25-26 ოქტომბრისთვის, რომ თბილისიდან ჩამოვიდეს. Ყველა ბილეთი თბილისი ზუგდიდი, თბილისი ქუთაისი, თბილისი ბათუმი მატარების არის უკვე გაყიდული. Ყველა მოდის. Mai ceori ze emigrante bise ojachiste evrebiți, romle bise acti urobende, ugule ca oi sa cu toate ojachiste evrebiți. Arți tu ise cota emigrante, adgiu ze ce am uvita. Ratkma unde am deni dam cu rebeli, nino, am deni mohalisi, am deni anomat geneli, am deni ahal gazda. Aia proces și arăt să de zar opriu, ce ar tu liguși, tvili și am deni adam eu gamă uvita. Rogot să-și am deni adam eu cu ce și rogamă uvita, rodis gamă uvita, nino. Rodis să-ți inadri dagor bebnen, an diri dagor bebnen, sa gamă șeui crime modit, an ubralot rusuli canonet, armu udgenel, ragața, antisahep, ce vă vedeți, acți mii bebnen, da, cabra zebule, vi se gamă uvita, sa gamă uvita, an meore tres. Ahla, zaliam, șuidat, gaiti șa, ahla, zaliam, șuidat, Nica, cu esmi și enigma. Ismis. Ahla, zaliam, șvidat, ahla, zaliam, șvidat, halki, șeikri, vasieta, zemeti, kaci lebit, meti, da gamo vida, ovel gvari, aha, alarmizacii izgareșe, ho? Șvidat, dinjat, tpilisi, ho, i holot gamo, metski arvihavi, tpilisi, zugdici, vihavi, metski arvihavi, beuce, megobartane, tat, var zugdici, ho? Tpilisi, ho, gamo, da, ეხა, ნუ გავს საუბროთ, რა მოხდება. Მოხდება ის, რაც უნდა მოხდეს, ისტორიული კანონზომიერება არ დაირღვევა და აღდგება. Ამიტომ ყველანი 26 ოქტომბერს არჩევნებზე მანამდე კი ველოდებით სამეგრელოში ყველა ადამიანს 23 ოქტომბერს ინგირში 7 საათიდან. Ძალიან დიდი მადლობა. Nica, ერთსაც კითხავთ თქვენს პროგრამასთან დაკავშირებით, უბრალოდ ხალხი რას ითხოვს თქვენგან, როცა ხვდებით და რა არის ის ცვლილებები, რაც შეგიძლიათ თქვენ შესთავაზოთ, ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ. Არ მესმოდა, ნინო ბოდიშ გათიშული იყო. Რას ითხოვს მოსახლეობა, როცა თქვენ ხვდებათ და რა არის ის ცვლილებები, რასაც თავაზობთ, თქო ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი. Ძალიან მოკლედ ვიტყვი, ცვლილებებს ითხოვს ნინო, ცვლილებებს ითხოვს ნორმალური ცხოვრების ხარისხს ითხოვს. Ჩვენ კოალიციის ცვლილებებს გვაქვს 4 ძირითადი მიმართულება, 4 ძირითადი მიმართულება, ხო? განათლების სისტემაში ძალიან მაღალი ისტორიული ინვესტიცია და რამდენიმე წელიწადში საშუალო ევროკავშირის ძლიერი სახელმწიფოს
garantele bugetului, și să sabam să obișnuim să mă uit, cartul garantele bugetului, tauzi moțul lobit. Orice zozdate este istorie. Sacartos pasportul nu este. Eurocaușirii pasportul unda gvedos. Este o ordine ori otria. Sacartos hot să nehi unda șevam țirot. Sașalul business-ul are un matgen lebisus. Gansa cu trebuie trom. Mohtes, mohtes. Businesses Gandhi Tareba, da economica, da aici poți bușa oba, ara RTU lebze, ara met halze, da, itho, se suli lebez. Mai grav, suvrod budalheni lihos, da, se tebi carie, na ha, sire, raudene bari, na da mi-e nevit, se zbate, ja, tam cu canaș, ja, ruciers, visat, socialul garantuje, visat, vă poe boli, au visi, șeli, vă grau, ali, trei, mai grav, esco, ara, litauri, arsi, ama da mi-e nevit, scovre, visat, so. Mada, vă scovre, Gandhi Tareba, Europa, sahem, tipoși, ama sithos, suli lebez sithos. Mada, vă. Didi, mada, vă, da. Visargem, tu ai niște teritorii, dar vei debit, same greloși, zugdici, unde s-a muctombers, ingirși, și de sati, dar zarien pe ura damia. Stili malu. Zarien didi madloba, Nica Melia, coaliția. Erteri lideri, guertu, bodahla, irda, pireter și zugdici, dar erteri.